Sache sehr getipp. Sache sehr getipp da. Nicht mehr Biali. Sassi, si. Sassi, sassi. Sei ja sassi, si. Sei total sassi. Hallo, Diana. Hat ein Tetri. Da. Raris. Hui. Da sassi, roa. Na, bolum, de roa, wa, sassi. Na, hanum, bo. Amaris, aseti didi nagwisare, didi nagwis ragatsaris, ta porblebi auks, da isa pekis da sacheri auks, zogi, zogs, ta chakri nagavs, rame khelshi tu gikavia salpetks, rames kide kagals, შვინტიან რაღაცას რო იმას ქენი გადააგ გამარჯობას რო გეტყვით მაშინ გითხრას ზოგმა არ გიქნას რო უშვება მაგას მერე მაგან შეეძლება რამე დავაადება იცოდ იმას რა დავაადება ქონდეს და მერე იმ ის მერე გაჩივდება და ის და მერე სიცხე მიცემს. პატარებს უშვებიან დიდები, პატარები პატარებს ზოგი. დიდი ძალიან რომ უენატრებად. აი ჰაეროვანი არის და ზოგი ცაში აკეთებს, ზოგი ცას უგზავნის. ზოგი ეს შვება. პირიცვები მაგას და მერე პირიცვებს. Ვიცი და გოგო ერთმანეთ იმას უშვება ცხვენიათ და მერე იმალებიან იმიტომ ცხვენია დედი კუების და მამ კუების და ბებია და ბაბუა ბებია და ბაბუა ადრე უი და ეხა ეუბნება დედას და მე საიდან გამჩდიო ეტყვის რომ უი დანგაჩ მეორე ფოთლებიც მწვანეა და ადრობადრობ არ კიდი არის ადრობადრობ კიდი არის და მე დაიღლებიან და მე მეორე დღესაც აზრობენ აზრობენ მწვანეა რა ქვია რაღაცები ესე ამოშლილი აქვს და ზოგიერთი ბავშვებს თავსწავს მეანი უი და გულში რომ მოუკრავენ დილას რა გაიღვიძებენ და მოურჯებათ ისა და ზოგიერთი გოგოები კიდე ბოშებს წორდებათ მოიხსნიან და კარგი უი უი ექნებათ ბებია ჩემს ოქროს ფერი აქ ერთი ცალი და ერთი ცალი ვერც ხის ბებია ჩემი ისა რამე გამოიღებს ხოლმე და წყალში დებს. მე დილას ისე ვიკეთე.